მაგის დედა შევეცი მე. გამარჯობა. გამარჯობა. რაღაცა პატარა თანხა მიმაკლდა რა. და ამ ტელეფონს დაიტოვებ და რა იქნება მაქსიმუმი? ვნახოთ. ისე შენ დიდი ხანია აქ მუშაობ? არა, ორი კვირაა. აა, გასაგებია. მე ზაკა ვარ, კერვალიშვილი. შენი სახელი? ანა. აა, იასნია. რა უბნელი ხარ, ანა? რა აზრი აქვს? რა ვიცი, თბილისია, იქნება შინაურები გვყავს. ნახალოვკელი. ვა, ნახალოვკაში დიდი საძმა კაცო მყავს. ძალიან კარგი. აა, და შენ შემთხვევით ხო არ იცნობ? მოკლედ, ამ ტელეფონში შემიძლია მაქსიმუმ 450 მოგცეთ. ო, იყოს, იყოს. აა, ეს წვრილი ფული არ მინდა, დო. მაგასაც ხვალანზე გამოვიტან. აბა შეხვედრამდე, ანა. მადლობა. მიდი ეხა მალე დაპატიჟებ. აი მანდ გაჩერდი. აქ? ხო. აქ დამელოდე დაჩი ჩემი ძმა. ვა, დაჩის გაუმარჯოს. გაროლა, ჩემი ძმა. გამარჯობა. გამარჯობა. მე ზაკა ვარ, კერვალიშვილი. აი მაშინ რო ტელეფონი დავტოვე რა. ეხლა გამახსენდა რა, ხო ვაზეხა და მოვედი. აი ეს ფული და პირადობა. კი ბატონო. დღეს გავხდები შენი ბატონი და კი არ იცი ჯერ. ხო ეყოფა? დიახ. აი ამაზე ხელი მომიწერეთ. უი. აი ეს ყვავილები შენ. შენზე ლამაზი ვერ არის, მაგრამ იმედია წავა. ხო. როგორ მოგაწოდო? აქ ხო არ შემოვაცურო? ერთი წუთი. დროზე ფული გოგო! გეხუმრეთო? აი მე ძალიან შემეშინდა. შეშინებულიც რა ლამაზი ხარ, იცი? ა? მოდი მეორედ ეგრე აღარ მეხუმრო. მაშინ სადმე დაგპატიჟებ? ყვავილებისთვის მადლობა, მაგრამ უცხოებს არ ვხვდები. იასნია, უცხო ვიქნები სანამ არ გაგიცნობ. ვნახოთ. მაიცა რა ვნახოთ, აგერ სადმე ერთი საათით მოვსხდეთ, ყავა, რამე. შენ რომელზე ამთავრებ? გამარჯობა. გამარჯობა. გამარჯობა, მადლობა. ხო და მოკლედ სამი ვიღბლო ქორწინება და ეს. ეხლა მთლიანად სამსახურზე ვარ გადართული. ბოლოს ისეთი სტრესები გამიცადე, ნუ რა გითხრა. აუ, შენ რა გამოცდილი იქნები და რეები გეცოდინება, ჩემი დედავატირე. არა უშავს თო. ესეთი ახალგაზრდა ხარ, ლამაზი. შვილები ყავს? სამი შვილი მყავს. თითო ქორწინებიდან თითო დამრჩა. კარგი, მოვრჩეთ ჩემს პირადზე საუბარს. შენზე მითხარი რამე. აი ცვეთში რო გითხრა, მე პირადი ცხოვრებისთვის ვერ მოვიცალე რა. ქუჩა არ მეშვებს რა, ხო აზე ხარ. ხან ისაა საჭირო, ხან ეს, ხო ხვდებია რა. ანუ არავინ ყოლია? როგორ არ მყოლია? პროსტა სერიოზული არავინ რა. მაგრამ დაველოდოთ მოვლენათა განვითარებას. აუ, შენ თუ არ გადაგკეცო, მე ვიყო ბოზი. აბა რას დალევ? მე ჩაის. და საჭმელი? არა იყოს, არ მინდა, ნუ შეწუხდე. აუ, მე იმითი შევწუხდები, აი ესე მორიდებულად თუ იჯდებიტო. წავიკიშკაოთ რა რამე. მაიცა. ჩემი ძმა! ბიჭო! კიშკა არის რამე? აქ არაფერი არ წერია, თო? არა, მხოლოდ სასმელი გვაქვს. მერე რა პონტია, ბიჭო? რა ვიცი, არ არის. კაი, დაგიძახებ რა. აბა რას დალევ? მე ჩაის. ჩაი შემასკით. მოდი ცოტა დავლიოთ რა, გაგვისწორდება, თო? არა იყოს, არ მინდა. ჩაის დავლე. რა გჭირს, მართლა რა მორიდებული ხარ შენ? არა, პროსტა ძალიან ცუდი სიმთვრალე მაქვს და ვერ იდები დალევას. აუ, მაგრად შემაშინე. არა, სერიოზულად გეუბნები. კაი რა, რა ცუდი სიმთვრალე. შენ ცუდი სიმთვრალე ეტყობა არ გინახავს რა როგორია. აი ჩემ ძმაკაცს გაგაცნობ და ნახავ მერე. არა იყოს რა, არ მინდა დალევა. ჩვენი გაცნობის არ უნდა დავლიოთ? არც მე მაქვს გადასარევი სიმთვრალე რა. ანუ ვაფშე ვის აქვს კაი სიმთვრალე? ერთი ორი ჭიქა რა. ვისაც ჩვენი ცუდად ყოფნა უნდა, ყველას დედა შევეცი მე. ბაზარი არაა ტო. შენ ბიჭო. მოდი აბა. აუ, მე მგონი დამიძა. შენ გაგიმარჯოს. ერთად გაგვიმარჯოს რა. ეგ არის ცუდი სიმთვრალე მაქვსო. ვისაც კარგი სიმთვრალე აქვს, ყველას დედა შევეცი მე. კაი, ტო დაწყნარდი, ხალხია რა პონტია. ვი? ხალხი. ეს არის ხალხი? ხო რა. რა იყო, რას მიყურებ? გეცნობით, აბა ებიო. კაი, დამშვიდდი, ტო რა პონტია რა დაწყნარდი. შენ რა ტრაქს ათამაშებ, ე? მე არ ვიცი რა არის სწორი. არა სწორი. აი, დამშვიდდი, მოდი დაჯექი მან, დაჯექი ცოტა ხანი. ჩემი ძმა, ანგარიში მომიტანე რა. ჩვენ დავგაზავთ, კაროჩე. წამო რა გაგაცილებ, არა? წამო. რა იყო? მიშორე? არა ტო. აუ, ამან აქეთ არ გადამკეცოს ბოზიშვილი. წავალ? აი რა, რა გჭირს, ტო დამშვიდდი რა. არ გაგისწორდი? მაგრად გამისწორდი პირიქით. ჩემითა წავალ. რა შვები რა? მოიცა ერთი ძა. ბოდიში რა ძო. რას აკეთებ? ერთი წუთი რა. აუ, ჩემი ბედის დედა შევეცი. ბოდიში რა ძმა. უკაცრავად ხარ. ფული იქ დაგიტოვე ძმაო რა, ბოდიში რა. ბოდიში. ახ, დამელოდე გოგო. დავაი რა. მოდი, ერთი წამი დამელოდე, სად მიდიხარ? დააჯუღე. ახ, ჩემი ანა. ანა, დამელოდე რა, რა გჭირს ტო? მომიშორე, რასაც ქვია რა. მაიცა ერთი წამი რა, რა მოგიშორე, წამო გაგაცილებ რა, სადაც მიდიხარ. რათ მინდა ქალიშვილი კი არა ვარ, ბიჭო, მივალ ჩემი და ჩვეულებრივ. წამო რა ცოტა გავატასაოთ რა. შენ რა მითხარი რა უბნელი ვარო? მე ღამის უბნელი ვარ, შენ ნახალო ხარ რა? კი, თო. და ვინმეს იცნობ მან? ღა და ოპტო მთელი ნახალოვკა ჩემი საძმაკაცოა ვაფშე. და ვის აბა, ვინც რამეს ატრაკებს, ყველა აქეთ მიცნობს ვაფშე. ფენომენას იცნობ? ვის ბიჭო? ანდრიას? ქიქოძეს? ო, ანდრია ქიქოძეს. მაგის დედა შევეცი მე. შენი ვინ არის? არა, არავინ, ყლეა მაგის დედა შევეცი. მე რას მიხსენებ, ვიღაც სამაზვანეცებს ბიჭო, შეგ ხო არა? აი, რა გჭირს, ანაირად მელაპარაკები, წამო რა გავატასაოთ ცოტა.